Data ახალაიას ადვოკატი არჩილ კბილაშვილის წინააღმდეგ ირაკლი ზაქარიაშვილი მთავარ პროკურორს სამსახურეობრივი უფლებამოსილების გადაჭარბებასა და არასწორი ზეპირი ინფორმაციის გავრცელებაში ადანაშაულებს. Როგორც ადვოკატმა განაცხადა, ეს დღის განმავლობაში თემასთან დაკავშირებით განცხადებას გავრცელებს, რის შემდეგაც პროკურატურას მთავარი პროკურორის საქმის შესწავლით მოთხოვნით მიმართავს. ზაქარიაშვილის განცხადებით მისი დაცვის ქვეშ მყოფი პირის წინააღმდეგ პოლიტიკური დევნა განხორციელდა. Არზე დავით ახალაიას მიმართ ხორციელდება პოლიტიკური დევნა და არის ყველანიშანი იმისა, რომ დავით ახალაიას მიეცეს პოლიტიკური თავშესაფარი ამათონ ქვეყნის მიერ.